გამარჯობათ მეგობრებო. ჩვენ დღეს გაკვირთვის არ ვატარებთ, უბრალოდ მინდა გასული მასალიდან რაც ჩვენ შევისწავლეთ, რამოდენიმე რჩევა და დარიგება მოგცეთ. როგორც იცით, ჩვენ ინგლისურს ვწავლობთ ძალიან მარტივი მეთოდით. ჩვენ წინა გაკვირთვაზე განვიხილეთ აი ეს სქემა, რომელსაც პირადად მე უწოდებ ჯადოსნურ სქემას. რადგან ამ სქემაში მოყვანილია სამი დრო: მომავალი, აწმყო და წარსული, ასევე სამი ფორმა: კითხვითი, მტკიცებითი და უარყოფითი. ასევე ჩვენ ვისაუბრეთ თუ როგორ და რა დროს უნდა ჩავსვათ არაწესიერი ზმნის მეორე ფორმა. მაგალითისთვის ავიღოთ მე დავინახავ, რომელი ფორმა არის ეს მომავალი. ანუ ჩვენ როგორ ვიტყვით: I will see. ან ჩვენ ჭირდება მტკიცებითი მომავალი და ვიყენებთ რა თქმა უნდა will-ს. ახლა გადავიდეთ მტკიცებით აწმყოზე. მე ვხედავ, I see, მაგრამ ეს სამეპირეთან, ის თანშისთან და იქთან დაგვჭირდება sees, ანუ უმეტეს s-ს. He sees. მან დაინახა. მტკიცებით წარსულში ჩვენ უკვე ვიყენებთ არაწესიერი ზმნის მეორე ფორმას. მე დავინახე, როგორ იქნება მე დავინახე? მართალია, I saw. ეს ძალიან დიდი სიჭირს, მაგრამ ჩვენ თუ ამ პლიენ სქემას კარგად გავიზეპირეთ, ეს ჩვენთვის აღარ იქნება ისეთი რთული და ძალიან მარტივად გავაკეთეთ. რაც მთავარია, ყურადღება გავამართლეთ აი ამდენი უჯრებიდან ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ერთ კონკრეტულ უჯრაში ვიყენებთ არაწესიერი ზმნის მეორე ფორმას. მე დღეს მოგცემთ რჩევას, თუ როგორ შევისწავლოთ აი ეს სქემა სულ რაღაც 2-3 დღეში. მაგალითისთვის ავიღოთ ერთ-ერთი ზმნა აღება, ანუ take. ხოლო ამის მეორე ფორმა როგორი იქნება? ნათალია, took. რომელსაც ვიყენებთ კონკრეტულად აი აი ამ უჯრაში, მტკიცებით წარსულში, რაც ნიშნავს მე ავიღე. მაგალითად, როგორ მეტყვით თქვენ მე ავიღე წიგნს და ეგ რომელი დროა? რა თქმა უნდა, მომავალი. და იქნებ როგორ იქნება მე ავიღე წიგნს? I will take book. ეხლა როგორ მეტყვით მე ვიღებ წიგნს, ანუ ეგ რომელი დრო არის? აწმყო, ანუ ახლანდელი დრო. და ინგლისურად იქნება I take book. აი ეხლა როგორ მეტყვით თქვენ მე ავიღე წიგნი, ეგ არის წარსული დრო. და როგორ იქნება? I took book. კიდევ ერთხელ გეუბნებით. წარსულ მტკიცებით წარსულში ჩვენ ვიყენებთ არაწესიერი ზმნის მეორე ფორმას. ინგლისური ენის შესწავლის ნომერ 1 სტრატეგია პრაქტიკაში გამოყენება და ინგლისურად ხშირი საუბარი. მაგრამ რადგან ჩვენ მეგობრებთან ხშირად ვსაუბრობთ, ეს მეგობარი იქნება ისო ჩვენი თავი და პრაქტიკასაც ჩვენ თავთან გავიტანოთ. და თუ როგორ, ამას ეხლა დაჩვენებთ. ახლა გადავიდეთ იმ პრაქტიკულ დავალებებზე, რომელსაც ამ პრაქტიკას ჩვენ თავთან გავიტანოთ. მაგალითად, მე მინდა წიგნის აღება. სანამ მინდა წიგნის აღება, თქვათ: მე ავიღებ წიგნს. ანუ საუბრობ მომავალ დროში. როგორ იქნება ინგლისურად მომავალ დროში? მე ავიღებ წიგნს. და თქვა უნდა: I will take book. ხოლო როდესაც უკვე აღების პროცესში ვქნებით, ანუ ახლანდელ დროში, ვიტყვით: I take book. მე ვიღებ წიგნს. ხოლო როგორ შეიძლება ავიღებ წიგნი? ანუ წიგნში საუბრობ: I took book. აი შეხედეთ, ახლა მე ამ მოკლე დროში სამივე დრო გამოვიყენე. თქვენ კი სახშალეთებ ვიღებ გამომდე ძალიან ბევრ მოქმედებას. ამიტომ თითოეულ მოქმედებას დააკეთეთ თავის სახელი. რას გააკეთეთ? რას აკეთებ? და რა გააკეთეთ? ახლა მოდი მეორე მაგალითზე მოვყავ. მაგალითად, აი მე მინდა ავიღო ტელეფონი. სანამ მინდა თქვა: I will take phone. I take phone. I took phone. ეს ძალიან მარტივია. მაგრამ ეს შეიძლება გავიცდეთ, მაგრამ ესეც არ არის პრობლემა. აი რაც უკვე მიფარდა საღებად, რაღაცას აღებოთ, მაგალითად ტელეფონის ეს გაგახსენებ.
მოქმედებას და იგივე მოქმედებას თავიდან გამოიმეორებთ. ეს დანიშნავს, რომ თქვენ შეიძლება ძალიან ცოტა ხნით დაგჭირდეთ, იმიტომ რომ იმდენად გამახსოვრება თქვენ, რომ აი ამ სისტემას თქვენ ისეთი ისე ყაზარში ძილშიც რომ შეგეკითხოთ, ძალიან კარგად იცით. ეხლა კიდევ გემშვიდობებით მე მომავალ შეხვედრამდე. ამდენს